შორწის კამარას მიწიერთაგან ალიეკიდა მზის ცხელ სხივებში. ცეცხლს ასდიოდა კვამლი ქათქათა დაიხრჩობოდა მაღალ მორევში. რკინის ღრუბლება დამოჭედილი ცხრა საფეხური ამაღლებულა მაღლა ღვთის ტახტი იდგა მოქნილი დროში ქცეული უკვდავ სხეულად. იქ ღმერთი იჯდა ამაყი ღმერთი და მკაცრი მზერით აჩენდა რისხვას გოლიათებმა ზურგს მტაცეს ხელი და მიმიყვანეს დარბაზის მიჯნას. მუხ ჩამოყრილი ფიცარ ნაგებზე შიში მახრჩობდა ჩემ თავთა ზედა. მე დედამიწის იალახებზე ამდენი ცოდვა დავტოვე წეღარ და თითქოს ლოდი გულმკერდზე მეცა. ღვთის ხმამაღალი ამაყი სიტყვა ირგვლივ დაიძრა შავფერი ზეცა. აი ირგვლივ დადუმდა ცა მზე და მიწა. ადამიანო სასუფეველში ადრე მომხდარ ხარ რომ დარჩე მარად. მე შენი სხულის ვხედავ მორევში იმ ბოროტება რომელსაც მალავ. მოგიახლოვდა ღვთის სამართალი დასჯა ყოველი სუფთა და წმინდა. სთქვი შენი სიტყვა რომ ხარ მართალი გულის სიღრმეში ამის თქმა გინდა. თავი ავწიე და ღმერთი ვნახე. ისე ვადუღდა ძარღვებში სისხლი. ოფლით დასვერდა ცოდვილი სახე ჩემში გაცოცხლდა მომკვდარი სიზღი. უფალო ხალხმა დაგარქვა ღმერთი მე ჯოჯოხეთით მაშინ ებგანა. დედამიწაზე რა ვნახე მეტი სხვა ჯოჯოხეთი არ არის არა. მეცნემს დადაღლას უძლებდი დიდხანს მე ვგრძნობდი ტკივილს მსდიოდა ოფლი. ხელის დაქნევა და შენი რისხვა არ მინდა ღმერთო ისედაც მყოფნის. სიმართლე გინდა აგერ ვარ შენს წინ მუხ ჩამოყრილი ლაპარაკს ვბედავ. გული ჯერ კიდევ სიცოცხლით მეწვის ნახე თვალებზე ცნემლი მაქვს ხედავ. იცი უფალო რა არის ცნემლი? ვერ მიამსგავსებ შენ შექმნილ წვიმას. ცნემლი ისაა როდესაც ებრძვი ცნემლი ისაა როდესაც გტკივა. მაგრამ არ ვიცი უფალო რადგან შენს მკაცრ თვალებს და შენს ამაღ სახეს არ მოუხდება ეხლა ცნემლი და დაღლა რომ არ გაფანტოს ეს სიამაყე. მე გეტყვი მართალს დამსაჯე მერე. ადამიანი ამდენს რომ ბედავ მაგრამ რომ მითხრა ვერ დავიჯერებ მე დამნაშავე რაში ვარ განა. თუ ეს სამყარო შეიქმნა სხვისგან თან კი ცოდვები თითოდ და თითოდ შენ ღმერთო პასუხს მოითხოვ ვისგან თუ ყველაფერი შექმენი თვითონ. ცოდვებით არის სამყარო სავსე რადგან შევცოდეთ და ვმალავთ ვითომ შენ ეს სამყარო შექმენი ასე და დამნაშავე შენ ახარ თვითონ. ადგა უფალი დატოვა ტახტი და ისევ შიშმა უეცრა დამჭრა. შემხედა ზედა ყველაფრით დაღლის და თითქოს მონას პასუხი გამცა. გტკივა და ასე იქნება მარად რადგან ეს არის სამყოფი ხალხის რადგან ეს არის ცოცხალი მკვდარად რადგან ბრალსმადებთ სანაცვლოდ მადლის. ნახეთ სამყარო ჩვილი და სუფთა ნახეთ დაგლიჩეთ დაკოდეთ ეცით ტვერი ააგდეთ სინათლის შუქთან ეხლა იმ ტვერში სამართალს ეცებთ. არ იყო ცუდი არ იყო კარგი არც განსხვავება არ იყო დროში მაგრამ სიწმინდეს ვერ მიხვდა ხალხი და გულში დაჭრა მიწიერ ომში. შენ მართალი ხარ უკვდავი სული არ გაღონდება ცოცხალი სევდით მაგრამ ოდესღაც მეც მქონდა გული ეხლა რომელიც ხალხს დააქვს მკერდი. ოდესღაც ასე უცნემლო მშვიდი დიდხანს ვეძებდი ბოლო არჩევანს და ეხლა ერთადერთი გავწირე შვილი ამდენი შვილიც გადასარჩენად. გოლიათებზე ზედი წვა ზეცა ცეცხლი ეკავად უფლისებრ ბერებს. მე ცხოვრებაში პირველად შემცხვა არა ეს იყო ცხოვრების მერე. თავი დავხარე დავმალე სახე ასე უეცრა ჩემ სასჯელს ვიხდი ასე უფლის წინ სამართალ ვნახე ჭეშმარიტებას გვიან რომ მივხვდი. თუ მეზობელ სახლს აგიშენებს შენ კი იმ სახლის დაიწყებ გრევას არ დააბრარო მერე მშენებელს სახურავიდან წყალი თუ წვეთავს უფა შევთხოვე დრო აზრებს არ წყვეტს ჩემი სასჯელი მითხარი ღმერთო თვითონ გავაღებ მაგრკინის კარებს შავ ჯოჯოხეთში რომ დავიფერფლო. ძნელ ტკივილისგან არ მქონდა ფიქრი და გვიან გიხსნი ჩემს ცოდვებს მალულს. მე დამნაშავედ იმიტომ გთულიდი რომ მკვდავებში ვეძებდი ბრალულს. დედამიწაზე ვეძებდი მართლებს და მოსამართლე არ მყავდა არსად. შენ ახარ ჩემთვის დღეს მოსამართლე. და შვილი შენი ვოვენი დასჯას.